უფრო შეხედონ ხოლმე ვიზუალს და არა სასწორს, იმიტომ რომ ანუ მოცულობით რო ავიღოთ, ხა კუნთი უფრო ის არის, უფრო მძიმეა და მოცულობაში ნაკლებია ვიდრე ცხიმის. და შეიძლება რომ ადამიანს ფორმები ეცვლებოდეს, ვიზუალურად ანუ დაპატარავდეს, უფრო ტონუსში მოვიდეს, მაგრამ წონა იგივე ქონდეს, ან უფრო ზემოთაც გაექცეს რა. კი ბატონო. თან აქვე საზომი მხოლოდ წონა არ არის, კიდევ მაგალითად მუცლის გარშემო წერილობაც ერთ-ერთი საზომი. მე ვეუბნები ხოლმე რომ ანუ პროგრესის სურათები გადაიღონ ჯობია და მაგას შეადარონ, ვიდრე ეს სასწორს უყურონ, იმიტომ რომ თვითონ ანუ იდეაში თვითონ ვერ შეიძლება ვერ შეატყონ თავის თავს ეს მოკლე პერიოდის შედეგი, იმიტომ რომ შენ თავს რო ყოველდღე ხედავ, ეს პატარ-პატარა ცვლილებები მაინც გამოგრჩება და ბოლოს ისე გამოდის, რომ მაინც იგივე გონია თავი რა და ასევე ანუ ახლობლები ადამიანი ხო ყოველდღე რო ხედავენ, შეიძლება უცებ ვერ შეგატყონ, მაგრამ უცებ რა რაღაც სურათს ნახავ, რომ შენ ერთი თვის წინ როგორ იყავი რა, მაგას ხვებას უკვე უცებ შენთაც შეატყობ.